Eurocomisiei recomandăție bine dacă e cana și mîndinare politicuri procese bine moam bistum reptan sau brisin tavari teme bia ram deni met uci pirda pireterși și moguerte ba cartul iot ne biserterti lideri parlamenti spiroeli vice speakeri Gheorghi Volski manam deki moam bisheki trebsa partia canonida samartali sa lideri deputati Tamar Charpiani opasu trebs moge salme bit calbaton Tamar madluba gada ce mașii monatile obistuis. Moge sal. Calbaton Tamar mîndinare politicuri procese bine mîndă dau itro cueni interviu ertertim tavari gan sahiul Sakit ეხლა არის ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიული პროცესები. Პარტია იმზადება ახალი თავმჯდომარის ასარჩევად და უკვე გვესმის ღია განცხადებები თავმჯდომარეობის კანდიდატებისგან. Თქვენ როგორ აფასებთ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე ამ პროცესს? Ასეთრამ მე საერთოდ ძალიან გულშემატკივრობდი 2018 წლიდან განსაკუთრებით. Შევუერთდი აი ამ პროცესს და მაშინ ბევრი კითხვის ნიშანი იყო ბევრთან რომ რატომ შევუერთდი და 2018 წელს როდესაც მე დამიკავშირდნენ აი ახლა სადაც ვზივარ აი ამ ოთახში გარკვეული ადამიანები ეს იყო საპრეზიდენტო არჩევნები უნდა ყოფილიყო და მაშინ მე მივიღეს გადაწყვეტილება და ძალიან დაუდექით გვერდით იმ ნაციონალურ მოძრაობას, რომლის ნიშნულიც ძალიან შესუსტებული იყო, ალბათ დამეთანხმებით, განსაკუთრებით 2016-17 წლის მაჩვენებლით 300.000 ხმა იყო, მეტი არა. Გაერთიანდა, ძალიან საინტერესო პროექტი შეიქმნა. Ასე ვთქვათ, პირველი მერცხლებივით ვიყავით, რომ მე და პაატა ბურჭულაძე გახსოვთ ალბათ ეს კადრები, როდესაც ბატონი გრიგოლი წარვადგინეთ ბაგრატის ტაძართან ვაშაძე. Da, 12 პარტია გაერთიანდა, სხვა ადამიანები ინდივიდუალურად, სხვა ადამიანები ძალიან ბევრი ადამიანი შემოერთდა ამ პროცესს. Მედასავლეთეები, არანაციონალური მოძრაობის მომხრეები, არამედ მედასავლეთეები, რომლებიც ნახეს, რომ სუსტდებოდა დასავლური ფლანგი. Ანუ მსხვილი ოპოზიციური პარტია, ნაციონალური მოძრაობა და ძალიან სახელმწიფოებრივად იაზროვნა ყველა მათ შორის ერთ-ერთმა მეც და 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში ძალა ერთობით ჩვენ ძალიან კარგი შედეგი დავდეთ. Პრაქტიკულად გრიგოლ ვაშაძემ გაიმარჯვა და მეორე ტურის წინ თქვენ გახსოვთ აცრემლებული ბიძინა ივანიშვილი. Ამიტომ დღეს როდესაც მესმის ძალიან სამარცხვინო გამონათქვამები ზოგიერთი ნაციონალური მოძრაობის ძალიან ცოტა მცირე წარმომადგენლებიდან საბედნიეროდ ცოტანი არიან ამ ტიპის აზროვნებით ადამიანები, რომ თქვენ რატომ ლაპარაკობთ სხვის პარტიაზე? Ჩვენ იმდენად გავითავისეთ პროცესი 2018 წელს, რომ დასავლური ვექტორი არ დასუსტებულიყო, რომ მაშინ არ ვიყავით სხვისი პარტია. Ჩვენ გულშემატკივრობთ პროცეს პიროვნულად კონკრეტულად ნიკა მელია ერქმევა იმას თუ პეტრე თუ პავლე არ მაინტერესებს ჩემთვის უკვე ეს ლიდერი გახდა ის რომ სხვილ ოპოზიციურ პარტიას დაუკარგა რეიტინგი პროცენტი დაუკარგა და არ მსიამოვნებს ეს ძალიან იმ ნიშნულში არ არის ალბათ თქვენ გამოკითხები ნახეთ არა ამიტომ მე ვთვლი როგორც თავად ნაციონალური მოძრაობის წევრები და თქვენ წაღან მოისმინეთ იგივე ლევან ბეჟაშვილი იქნება ეს თუ ბოტკოველია თუ კირკიტაძეა თუ ბევრი ბევრი სხვა ძველები რომლებიც მანამდე წავიდნენ ასევე მასთან დაპირისპირების გამო ხვდებით იგივე ეს ნამამულაშვილი იყო ყველა გაიქცა ადრე მოაზროვნეები ყავდა შესანიშნავი ამასთანაც მე მოვისმინეთ კაპიტონ თამარ ანუ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია თქვენი შეფასებით ახლა დასუსტდა და მთავარი პასუხისგებელი პარტიის თავმჯდომარეა მხოლოდ მას ეკისრება პასუხისგებლობა იცით რა შეა საქმე მე გეტყვით თქვენ რა თქმა უნდა მხოლოდ არა მაგრამ შეიძლება მასთან ერთად ზუსტად იმ ადამიანებს, ვინც აი ეს აზროვნებს, რომლებიც დღეს ბედავენ და თავისუფლებას აძლევენ და გვითხრან, რომ აი თქვენ ხომ ოპოზიციაში იყავით. Მთელი ხიბლი იმ პროცესისა ზუსტად ის იყო, რომ ჩვენ ოპოზიციაში რომ ვიყავით. Და დღეს რომ თავარი ტელევიზია იმყოფება ნატო ჩხეიძის დიდი ძალის ხმევით და ეს ძალიან მომწონს და მიხარია. Da, იგივე გუბასანიკიძეა თუ ბევრი ის ადამიანი, ვინც ამ პროცესს შემოუერთდა,
Zustat im zali smovit, im zala ertobit. Gazeli ertat asaluri vektori. Ce-n rom asi arasaham tripeobrivat. Gviazrovna. Icit mașina arunda ca o care bodit. Oriata ciud mețas, zali și asustebul naționalul mozrao, pas magram ara asi ar vipicret. Dar vipicret romunda odzvire bulico. Meni cu istro ambici mara ambau iate hameli am cațo. Tauș domare, mai n-am te scau da partia asta. Auzi, da, Isa Damiani, ho, gamoit solar, am tenger mi-am partii, am asat cu atâta ușa mare, bita. Rahte, bara, isteria, verga, vige, uharhulia, unda ipicron, zalien, sahem, ce poe obriuat, hahi, ureps mat. Ce în garca ulei Damiani, bivhela, tam holodimitom, rom procesi mat, zalien, da, idzina, opoziția asta. Eha, pasuhe, zgheblobam, scoli opoziția partii, lideri, rohar. Dar uanu se acțiebs, da mere im acțiebs, helsuț hobro, sahși gaușua, e la araper tu arghe, kit heba, mașiri stau de mare, care haver gaușie, aba rogorare, pasul zgălu, ara risma, ze, aba vizia. Ho? Nu, rabiți, e scoi, mati sakmia, mevici garetan, rogoț ma urebelma, rogoț mașin delma, gușe matke, arma, orieta stramedic, lidan, rom, mokmedepași. Mosuli, tipi, lideri, unda, hemțoane lobdes, da salur vectoris partiaz, vin ikneba es. Rascuie, eksasia tasian da, nahevar milionian partiaz, izgaucir, dar o patrioti, cesieri, moazromne, mokmedebaši, tipi, moi huanon, esu cu ce mi s-a kmiaras. Meminda movides iseti, vinț, mokmedebaši, moi huas, mshvil da saluri vectoris partiaz. Romelic isev Chupski ar dauțeps. Qvela im medasavleteț vinț zala ertobaši iqo. Da qvela ki ar gaekceva da mushtikrivze ki ar ikneba gadasuli. Mumlatsestan konflikti konda. Sul kuntebze iqureba es biči da ase ar aris es lamazi. Nona Mamulashvilitan konflikti iqo. Dzvelebi gaekca. Chven kitkhulobt khan Mayor Jonkidzis statusi shekhuda. Ძალიან უკმაყოფილონ, ფანტასტიური ბიჭი იყო მან ახალგაზრდა არც თუ ისე ახალგაზრდა, მაგრამ აზროვნებით ძალიან ავანგარდში მყოფი ადამიანი ეს გახდა ზაზა ბიბილაშვილი. Შესანიშნავი პიროვნება. Ამასთანაც მოვისმინე ძალიან საინტერესო ინტერვიუ მაია ნადირაძისა. Ანუ უფრო ძველი თაობიდან. Თავად ლევან ბეჟაშვილი ძალიან საინტერესო ხალხი არსებობს მათ გარშემო და ვერ გავიგე ერთი ადამიანი ვერ ამოარჩიეს, ამოარჩიეს პოლიტიკურ ტრინკებს რომ არ გასაგებია. ქალბატონ თავას კიდევ ერთ საკითხს რომ შევერო. Ოცნების ერთი წუთით, ერთი წამით მე გუშინ დავადგინე ჩვენ ახალგაზრული ფთაკვავ საინტერესო, რამოდენიმე ამოვაგდეთ, ამოვშიფრეთ. Ოცნებას, რასაც არ პატიო ბიძნა ივანიშვილს, ეს არის ტროლბოთთა ქარხანა, რომელიც სამარცხვინოდ შექმნა და ხალხი გადაკიდა ერთმანეთს. Ტროლბოტები მელიასე არაფრით აღარ განსხვავდებიან ბიძინა ივანიშვილის ტროლბოტთა სისტემიდან. ცოტა იფიქროს ამ ბიჭმა და იფიქრონ იქ ყოფმა გონიერმა ადამიანებმა საკმაოდ ბევრი ხავთ ასეთი და რაღაცნაირად მოიყვანონ, ასე ვთქვათ, ნორმალურ მდგომარეობაში განაახლონ მენეჯმენტი. Რა, რა ტრაგედია ამაში, ვერ გავი. Გასაგები, ქალბატონ თამარ, ევროკომისიის რეკომენდაციებზე მინდა კითხოთ, პარლამენტი მუშაობს ამ რეკომენდაციების შესრულებაზე. Თუ სწორად მახსოვთ, თქვენ მომხრე იყავით, რომ ოპოზიციური პარტიები ჩართული იყვნენ ამ საპარლამენტო სამუშაო ჯგუფებში. Დღეს აქტიურად განიხილება დეოლიგარქიზაციის საკითხი. Უნდა გაიგზავნოს თუ არა ეს კანონის პროექტი ვენეციის კომისიაში. Ქალბატონ თამარ, როგორ ფიქრობთ, რა ეტაპზე არის ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესი და როგორ აფასებთ თქვენ თუნდაც ბოლო დროს, მაგალითად სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მიერ კარენ დონფრიდის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომ სახელმწიფო დეპარტამენტში შეშფოთებულები არიან დემოკრატიის უკუსვლით საქართველოში? Იცით რაშია საქმე, მე იმ დღეს პარლამენტშიც დავაყენე საკითხი. Რა თქმა უნდა, უნდა გაიგზავნონ. Საერთოდ, რასაც გთხოვენ, ერთხელ ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა. Არ ვიცი, უნდა დავასახელო თუ არა, ისეც არაფერს არ ვამბობ, მაგრამ მაინც ნებართვა ვინაიდან არა მაქვს ერთ-ერთ ელჩთან. Ძალიან კარგ პიროვნებასთან, ძალიან დემოკრატთან, მან მითხრა, რომ ჩვენ რომ მიგვეღო და გამხდარიყავით წევრი დასალური ოჯახისა, ჩვენ ვიშრომეთ იმისთვის და კი არ ვეჯიკავებოდით დასავლელ პარტნიორებსო.
Anu, amiti, mi-tchra rom, tkven shiasrulet rasats ktkhoven, ras ktkhovs chven is khalki. Is khalki ktkhovs rom reformirdes samartsqvinos samartlebrivi struktura. Khakhno chven veramovisuntkavt. Tkveni taoba, ik tkveni khaz zikhart me giqurebt tsvals gardevnebt chesanishdam jurnalisti. Veramoisuntkavt. Tuki ar reformirdeba, ai deoligarkizatsiis kanoni darcheba magidaze. Și să nu știu că anunțul meu a fost arsul de ba. Rato, imitorom tamuuki de beli araris, procuratura da morosi de sa samartlo. Să nu tamuuki de beli arik ne ba, dar reformire buri. Mai n-am de, coala anunțul meu a fost dar ceva. Ce n-a antre sa ocupați o anunț ce să nu știu că a fost magram. N-a fost reps pe daven alt informagalitate. Rodesat senatși, taisua kitua, ucve. Șemzaravita sa șișirom, americii și ertebul statebi, gada hedau da pinasebas, tkven mogexeneba da pinaseba, kavshirshia diplomatiastan ara, eshom tsalki ar aris, amhela investitsias miliardebi shemodis, tslebis ganmalobashi americii și ertebul statebidan, da utseb kobakhidze pasukhobs, gada hedon mereo, arasamtavrobobma ikitkhono, ai es damokidebuleba da me amas vezakhi, sakhamtsipo ghalats, anu shen praktikulat Ubnebi, șens, umschvilec, partniors, tasalve, partniors, kiseri gitehia, a da visi vse și tove, sakartolos, iranista, ruseti si vse și romelic practicuat, ozdat ma kvekanam, heli muacera, imasrom, ruseti aris teroristi, kvekana. Amitom unda da pikrden. Radkva unda izmotom nebi rasac kutavazob, tasalve, ti čuen pirutunela tunda ševasrulot. Kitva da isvagușin, romeli unda șesrul deso. Opoziția am rodat-o, is proiectio. Tu, Helis Plebamo, ismi se arace mi hma. Tiah. Tiah, ismi se arace mi hma. Gai tisham. Kaluton Tamar, ogur gesmit. Podis gihtit. Kaluton Tamar, gesmit tu arace mi hma. Podis gihtit, tehnicuri harvezi stuis, stilov tchela hladaka u shirebas. Diah. Kalbaton tamar gesmet, ce mihma? Diah. Podis gihtit, tehnicuri harvezi stuis, pot da asfule tazri. Diah, ici tra rocat, mi-ar ci sa radrosa garmesmo, da, anu, rocat cu asom, da, pina se bas gavit, antitaș, andros kobahit, da, pasu hops, rom, gait, anu, smere, da, pina se bas, arasam to robo, mai kitholo, americas pasu hops, ce nu schvile spartnios, obzat, miliarde biaux, sakatoși, ceadebuli, esari saham ci po briv, ara zrom neba saham ci po briv, esari saham ci po galati, soara periarcu, rusetista, iranis. Madluba, Kalbatonu Tamar, gadacema și monatele obișnuit, Tamar Charkuyani, Partia Kanonida Samartlis, liderii parlamentistă Europa Sohobda Moambișe,